გამარჯობა პატრიცემულო კერლი მაყურებლებო. გილოცავთ პირველ რიგში შობა ახალწელს. დღეს ამ წლის პირველი გადაცემა და მე ჩავთვალე მიზანშეწონილად, რომ სტუმრის გარეშე ვიყო მარტო, რათა გარკვეულწილად წინა წლის თემატიკაც განვიხილოთ და შევაჯამოთ და ახალ პერსპექტივებზე ვისაუბროთ, მით უმეტეს წლის ბოლოს, ვთქვათ, გარკვეულწილად პოლიტიკური სურპრიზი ქვეყანას, ოცნების, ასე ვთქვათ, დამფუძნებელი და შექმნელი ბიძინა ივანიშვილი დაბრუნდა პოლიტიკაში. ამიტომ მოლოდინები ძალიან დიდია, მნიშვნელოვანია ცვლილებებთან დაკავშირებით, ვიძახი სიახლეებთან დაკავშირებით. Და მინდა, რომ დღევანდელ გადაცემაში ერთი მხრივ მე შევეცდები, რომ გასული წლის და ზოგადად წლების ძალიან მოკლე მიმოხილვა გავაკეთო, სადვარც სად უნდა ვიყოთ, აქ არ შევეხები სხვა თემატიკას, ეს იქნება რეგიონული განვითარების თემატიკა, ეს იქნება სოფლის მეურნეობის განვითარების თემატიკა, ძალიან მოკლედ, მაგრამ უფრო მეტად მინდა ვისაუბრო იმ ახალ გამოწვევებზე, იმ სიახლეებზე და იმ ახალ რეალობაზე, თუ გნებავთ, ახალ მოცემულობაზე, რომლითაც უნდა მოხდეს ყველა წინა, ასე ვთქვათ, მოძრაობების, მოქმედებების თუ სტრატეგიების განხილვა, იმიტომ ახალი საარჩევნო წელი იწყება. ერთი მხრივ ოცნება თვლის და ფიქრობს, რომ ასე ვთქვათ, კარგად აქვს საქმე და ამ შემთხვევაში იშველიებს ოპოზიციის სუსტ პოზიციებს, ასე ვთქვათ, უსუსურობას. თუმცა არაფერს არ ნიშნავს, თუ ოპოზიციას ჰქონდა არასწორი სტრატეგია, მე ეგრეთ წოდებულ დასავლურ ოპოზიციას გულისხმობ ამ შემთხვევაში, არასწორი სტრატეგია, იმიტომ რომ მათ იმის მაგივრად რო აერჩიათ თემატური თანამშრომლობა, თემატური ანგარიშები, თემატური განხილვები, დაენახებინათ მართველი გუნდისთვის მათ მიერ გადადგმული ნაბიჯების სისუსტე ან არასწორობა, ან საზოგადოებისთვის გაეცნოთ სად არის პრობლემები, რას ვერ აკეთებს მოქმედი ხელისუფლება, მათ აირჩიეს უბრალოდ ერთი, ასე ვთქვათ, ასეთი გამოკვეთილი ლოზუნგი და უწყეს ხელისუფლებას ლანძღვა და ეძახდნენ პრორუსებს და საბოლოო ჯამში, როდესაც ხელისუფლება მიიღო ეს ევროკავშირის კანდიდატის, ასე ვთქვათ, წოდება, რეალურად ჩანს ესე, რომ ისინი დარჩნენ ამ ნაწილში ხელმოცარულნი. ერთი, რომ მათი ტელევიზიები აკეთებენ მუდმივად გადაცემებს სხვადასხვა კორუფციულ მომენტებზე, სხვა შორის ბიძინა ივანიშვილმა გაუსვა ამას ხაზი, რომ გარკვეულწილად სუსტი ოპოზიცია ხელს უწყობს ხელისუფლების, ვთქვათ, ორ ცუდ განვითარების, ასე ვთქვათ, მიმართულებას. ერთი არის სუსტად მოქმედება, ნაკლები რეფორმა, ნაკლები ეფექტიანობა ხელისუფლების მხრიდან, როდესაც ოპონენტი არ აყავს, ესე ახსნილი, და მეორე კორუფციული მომენტები. ჩვენ ამ ეთერშიც და მე ძალიან ბევრ სხვადასხვა ეთერებში ნათქვამი მაქვს, რომ დღეს ხელისუფლებას აქვს ურთულესი პრობლემები, ისე არ შეიძლება იყოს გულხელდაკრეფილი და, ასე ვთქვათ, კმაყოფილი, რომ ყველაფერი კარგად არის. ქუჩაში თქვენ თუ გაივლით, ტრანსპორტში ადამიანებს შეხვდებით, ბაზარში გახვალთ თუ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, დაწესებულებებში, მიხვდებით, რომ გაუსაძლესი მდგომარეობაა, თუ გახვალთ რეგიონებში, იქ კიდევ უფრო მძიმე სურათს ნახავთ. მოკლედ, სურათი არ არის, ასე ვთქვათ, ამ გადმოსახედიდან კეთილსაიმედო. ეხლა რა არის მთავარი პრობლემა დღევანდელ ვითარებაში და რისი ხაზგასმა მინდა დღეს საზოგადოებისთვის და თუ გნებავთ იმ ხალხისთვის, ვისაც გონია, რომ ყველაფერი კარგად არის, მე მინდა მათ მივმართო, რომ კიდევ ერთხელ ჩაფიქრდნენ, რა ვალდებულებები გვაქვს, რა მდგომარეობა გვაქვს, სად არის, ასე ვთქვათ, განვითარება, სად არის კეთილდღეობა, სად არის ინკლუზიურობა და სად ვართ რეალურად ჩვენ. მოდით პირველ რიგში სოფლის მეურნეობაზე თუ საუბრობთ, ხო, მე ვერ ვეღირსე 2015-20 წლის ეგრეთ წოდებულ სტრატეგიის, ეგრეთ წოდებულ ანგარიში, რომელმაც უნდა მოიცვას ყველა მიმართულებები. ეს შესაძლებელი იყო 21 წელში დადებულიყო, თუ გნებავთ 22-ში დადებულიყო, 23-ს მიიწურა და 24-ში დაიწყო. ესეთი ანგარიში, საფუძვლიანი ანგარიში, იმიტომ რომ ეს ხუთწლიანი სტრატეგიული დოკუმენტი ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი იყო და მისი შეფასება, მისი, ესე ვთქვათ, გააზრება ძალიან მნიშვნელოვანია
ზოგადად მომავალი, ასე ვთქვათ, საქმიანობისთვის და მომავალი გეგმებისთვის. Ეს ანგარიში არ არსებობს და აქ მნიშვნელოვანი იცით რა არის, რომ აქ ყველა სააგენტოებზე, ყველა ორგანიზაციებზე, ყველა დარგობრივ, ასე ვთქვათ, მიმართულებებზე იყო საუბარი დაწყებული, ვთქვათ, ექსტენციით, ფერმერის სტატუსით, მელიორაციით, კლიმატგონივრული სოფლის მეურნეობით, სასურსათო უსაფრთხოებით და ასე შემდეგ. ამიტომ ყველა ეს ნაწილი მნიშვნელოვანია, რომ სწორედ შეფასდეს. ეს სურათი სამწუხაროდ არ აქვს. მეორე მომენტი, წლების განმავლობაში მე ვითხოვ ყველა კონკრეტულ პროგრამაზე. ეს პროგრამებია სამაცივრე სასაწყობო მეურნეობების შექმნა, ეს პროგრამებია დანერგე მომავალი, სხვადასხვა ტიპის სუბსიდირებები, სხვადასხვა მომსახურეობა, იქ მექანიზაცია და ასე შემდეგ. აქაც ჩვენ არ აგვაქვს არანაირი ანგარიში, რომ დაჯდნენ ადამიანები, სპეციალისტები და გაიაზრონ რა მოქცა ამან სულ ყველაფერმა. რამდენჯერაც იყო მცდელობა, ეს იყო უსუსური მცდელობა რაღაც ციფრების ჯონგლიერობის, ეს არ არის, ასე ვთქვათ, სრულფასოვანი არც ანალიტიკური ინფორმაცია, არც რაღაც სიტუაციურ კონტექსში, არც რაღაც კონტექსტუალური ფორმით, არც ერთი მიმართულებით აქ ანალიზი არ არის. მე ამას ვამბობ იმიტომ, რომ თუ ჩვენ სტატისტიკას ჩავხედავთ, ჩვენ ნახავთ, რომ თითქმის ყველა პოზიციაში გაუარესება გვაქვს. აი მაგალითისთვის გეტყვით, რომ საშუალო ღვინის ფასი თუ იყო 10-12 წლის წინ $4.9, დიდი ხანი ვამბობდი რამოდენიმე წლის წინ, რომ საგანგაშოა მდგომარეობა 3.9 არის მეთქი და ეხლა იმ ნიშნულსაც ჩამოცდა და უკვე $3-ზე ნაკლებია. $3-მდეა უკაცრავად. ნახეთ, ესეთ სიტუაციაში, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ მევენახეობა, მეღვინეობა, რაღაცა გაყიდვებია და აქაც ვაფიქსირებთ, რომ დივერსიფიცირება არ მოხდა და ჩვენ ძირითადად დავჭირთ, ასე ვთქვათ, რუსულ ბაზარზე და ესაც ვერაფერი ვერ გავყიდეთ, მიუხედავად იმისა, რომ მილიონებს ხარჯავთ ღვინის ეროვნულ სააგენტოში, უკვე აღარ გადავდივარ იმ ნაწილში, რასაც ქვია ბოსტნეულის თემატიკა, რასაც ქვია თუნდაც მეხილეობის ნაწილი, და აღარ ვიძახი მეცხოველეობაში რამდენი პრობლემა გვაქვს. ზედა რძის პროდუქტები, აქაც მძიმესი მდგომარეობა და ჩვენ ამაზე არაერთგზის გვაქვს ნასაუბრები. ასე რომ აი ის სურათი, რომ ჩვენ გრძნობდეთ, რომ პროცესი არის განვითარების რეჟიმში, თუ კი რაიმე განვითარებაზე შეიძლება საუბარი, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა დუნე ინერციის რეჟიმში მოქმედი მოძრაობები. ამავდროულად იგივე ევროკავშირის ღრმა და ყოვლისმომცველი ხელშეკრულებიდან გამომდინარე, ის საკანონმდებლო თემატიკა, რომელსაც ჩვენ, ასე ვთქვათ, ვქმნით, უახლოვდებით ევროპულ კანონმდებლობას, ამ ნაწილშიც ჩვენ შეიძლება სადღაც ქაღალდზე გადავედით, მაგრამ ტექნიკურად მინდორში და ასე ვთქვათ მატერიალური შესაძლებლობები ძალიან შორსაა. ბოლოს რაც მე მორი კვირის წინ გავაპროტესტე, ეს იყო კანონი, რომელიც პარლამენტში შევიდა და აპირებენ ახლა იანვარში ან თებერვალში მიიღება, სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარების კანონი, ესეთი კანონი მიიღეს და გაგიკვირდებათ და სოფლის თემატიკაზე არის საუბარი და ფაქტიურად არ არსებობს იქ არც თვითმმართველობის, არც მუნიციპალიტეტის, არც რეგიონის პოზიცია. ესეც აღებულია იმისთვის და შექმნილია, ქმნიან კანონს აბსოლუტურად უსურსურს, რეალურად არაფრის მომცემს, რომ ბენეფიციარები დააფიქსირონ და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სოფლის განვითარების სააგენტოდან მოხდეს გარკვეულწილად პროგრამების და ფულის დახარჯვა. აქაც ვერ მივახციეთ იმას, რომ მოხდეს აი ამ ცენტრისა და რეგიონის სამოქმედო სინერგია, რომლითაც გამოირჩევა ნებისმიერი ქვეყანა. და ეხ თქვენო ამაში დარწმუნდეთ, მე დღეს სპეციალურად ამოვწერე ახლა გარკვეული მომენტები აი დეცენტრალიზაციასთან დაკავშირებით, რომ ვიღაცა მარი ფიქროს, რომ მე მაქვს ესეთი გამოკვეთილი პოზიცია, ჩემი ხედვა მხოლოდ და მხოლოდ რომ ეს არის მნიშვნელოვანი, კი ბატონო, ჩემი ხედვაც არის, მე ეს პრაქტიკულადაც ასე ვთქვათ მაქვს ნაკეთები და ხშირი კონტაქტი და შეხება მქონია, მაგრამ ესე მოქმედებს ნებისმიერი ცივილური ქვეყანა და ჩვენც ქაღალდზე ეს გვიწერია. ნახეთ, აი მინდა გადავიდე რეგიონული განვითარების სამინისტროს
მოქმედებებზე. Ამ სამინისტროს ქვია რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის და რაღაცა. არანაირი რეგიონული განვითარების, არანაირი მოქმედება, არანაირი რაიმე რაღაც განსაკუთრებული პროექტი, ყველაფერი ხდება ცენტრალიზებულად. ეს მუნიციპალური განვითარების ფონდი რეალურად ჭამს მთელი ქვეყნის ფულს და თბილისიდან ახორციელებს რაღაცა პროექტებს, რომელიც როგორც წესი არის ხოლმე სრულ შეუსაბამობაში, გაურკვევლობაში პრობლემატური ხდება და ასე შემდეგ. არ არის ეს ლოგიკური იმ გამოწვევებთან, რასაც თვითმმართველობის გაძლიერება ქვია. ნახეთ, დავანებოთ თავი პირველივე, ასე ვთქვათ, მიღებულ დოკუმენტებს დეცენტრალიზაციის. იყო ჯერ კიდევ სააკაშვილის დროს მიღებული რამოდენიმე ესეთი პროგრამა, პროგრამა კი არა, სტრატეგია, ასე ვთქვათ, ხედვა. მერე იყო უცნების დროსაც, ნუ კარგით, ეს ყველაფერი გადავიტანეთ, არაფერი არ ხდება, პირიქით ცენტრალიზებული ხდება სახელმწიფო და დაკნინებული ეს მუნიციპალიტეტები. და ბოლოს მე არეგზის აღნიშნე სხვადასხვა ეთერებში, რომ 20-25 წლის სტრატეგია დეცენტრალიზაციის საკმაოდ კარგი დოკუმენტია, იმიტომ რომ ამ დოკუმენტებში გამოკვეთილად, ასე ვთქვათ, არიან ჩართულები ჩვენი სხვადასხვა პარტნიორები და ისინი გვთავაზობენ იმ ცივილურ, ასე ვთქვათ, პოზიციებს და ცივილურ მიდგომებს, რომელმაც უკვე გაიარა გარკვეული აპრობაცია და რომელიც მუშაობს სხვადასხვა ქვეყნებში, ხო? ნახეთ, სამი გამოკვეთილი პრინციპი ამ დეცენტრალიზაციის გეგმის, სამი გამოკვეთილი, ასე ვთქვათ, მიმართულება. შემდეგ 12 პრინციპად არის ეს ჩაშლილი და გეტყვით. ესე იგი, მე იმის ახსნა მინდა, რომ არსებობს დოკუმენტი, რომელსაც სახელმწიფო იღებს და თქვენთვის მომინდია მერე ამაზე რეაგირება. ეს დოკუმენტი, რომელიც ქაღალდზე წერია წლების განმავლობაში და 20-25 წლის სტრატეგიაში, უკვე 4 წელია გასული. 20 წელი, 21, 22 და 23, უკვე 24 წელში გადავედით. 4 წლის განმავლობაში თუ იგძენით თქვენ და თუ ყოფილი მსგავსი ესეთი ტიპის აქტიურობა და ის სამი მიმართულება: ადგილობრივი თვითმმართველობის უფლებამოსილების გაზრდა, ეს არის, ასე ვთქვათ, მიზანი ნომერი პირველი. რომელი უფლებამოსილება გაიზარდა ამ 4 წლის განმავლობაში და ეს სტრატეგია მთელი ჩაშლით არის, ახლა არ არის ხო ამის დრო რომ ჩვენ ეს ვარჩიოთ და კიდევ უფრო მეც აღმოაჩენთ, მაგრამ მე გეუბნებით ერთს გამოკვეთილს, ხო? ადგილობრივი თვითმმართველობის უფლებების გაზრდა. შეგვიძლია თქვათ, რომ ფაქტიურად ნულია. მეორე პოზიცია. ადგილობრივი თვითმმართველობის ფინანსური და მატერიალური გაძლიერება. აი, სად ნახეთ ახლა თქვენ, რომ ფინანსურად იყო ან ახალი გადასახადი, ან რაღაცა მექანიზმი მოფიქრებული პირიქით? მე ყოველთვის ვამბობ, რომ ეს დღეგეს პროცენტული გადაანგარიშება, ეს არის უმახინჯესი მექანიზმი თვითმმართველობისთვის. თუ ჩემი არ მჯერათ, შეგვიძლია ეს კანონი გავაგზავნოთ ნებისმიერ ქვეყანაში, ევროპული იქნება თუ აზიური თუ ამერიკული, და მივიღებთ დასკვნას, რომ ეს არის აბსოლუტურად სულელური მიდგომა თვითმმართველობის ფინანსური უზრუნველყოფის თემატიკაში. არანაირი მატერიალური არაფერი ფაქტიურად არ გადაცემულა, პირიქით ცენტრალური ხელისუფლებიდან დასწრებაზე არიან რომელი რა ობიექტი წაიღონ. მესამე პოზიცია, რაც მნიშვნელოვნად უნდა გაძლიერებულიყო, მესამე ესე ვთქვათ მიზანი, ეს არის სანდოობა, ანგარიშვალდებულება, გამჭვირვალეობა და შედეგზე ორიენტირებული თვითმმართველობა. სად ნახეთ თქვენ, ესე ვთქვათ, სანდოობის მაღალი ხარისხი? მე ვერ სად ვერ ვნახულობ. სად ნახეთ გამჭვირვალობა? შეიძლება რაღაცა მიწეროთ და არ გეღირსოთ იქიდან არანაირი პასუხი. სად ნახეთ ანგარიშვალდებულების მომენტი, რომ ვთქვათ, გარკვეული ხარჯების, ტენდერების და ასე შემდეგ, ეს გამჭვირვალეა და ანგარიშვალდებულია მოსახლეობასთან და ამაზე ღიად შეგიძლიათ ინფორმაცია მიიღოთ? მე რამოდენიმე წერილი მაქვს გაგზავნილი რამოდენიმე უცხებიდან და ფაქტიურად არსაიდან პასუხი არ არის, იმიტომ რომ არ აქვთ პასუხი, არ არის შესაბამისი და შედეგზე ორიენტირებული მოქმედებაო, გამოკვეთილად წერია, ეს არის მიზანიო, რომელ შედეგზე ორიენტირებული მოქმედება კიდევ ოთხი უძე ხის არის მუდმივად ფრაგმენტული, მუდმივად არაფრისკენ, ან მუდმივად თავისთვის გაკეთებული, ესე ვთქვათ, საქმეები და ღონისძიებები. ეხლა მოდით აი ამის შემდეგ, ამ დეცენტრალიზაციაში არის გაშლილი 12 პრინციპი.
12 principii, რომელიც უკავშირდება აი ამ დეცენტრალიზაციას და თვითმმართველობის გაძლიერებას. ამას მე ხარს უსვამ, იმიტომ რომ იცით ჩვენ უკვე მე დიდი ხანია ამაზე ვფიქრობ, მაგრამ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარიც დარწმუნდა, რომ თუ ჩვენ რეგიონებს, მუნიციპალიტეტებს და თვითმმართველობას არ გამოვაცოცხლებთ, მათ არ მივცემთ იმ ფუნქციებს, რომელიც ქაღალდზე გვიწერია, კანონით განსაზღვრული გვაქვს და არ ვაკეთებთ, არასოდეს იქ არ იქნება რაიმე განსაკუთრებული შედეგი. მუდმივად ცენტრიდან იქნება ფრაგმენტულობა და ფულის უხაირათოდ ხარჯვა. ნახეთ პირველივე თემა ამ 12 გამორჩეული პრინციპიდან რა არის: კომპლექსურობა და სისტემურობა, რომელთა ფუნქციონირება უნდა იყოს მიმართული საერთო საქმისკენ და მიზნისკენ. მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ არ არის ნორმალური, როდესაც ჩვენ რაღაცა 10 კომპონენტის მაგივრად 2 კომპონენტს ვავითარებთ, ან მე ვეუბნები დანარჩენი თქვენ თვითონ ნახეთ. აქ საუბარია სახელმწიფო მხრიდან ერთი მხრივ სისტემურ მართვაზე და მეორე მხრივ კომპლექსურობაზე. აი ეს მულტისექტორული ჩართულობა და კომპლექსურობა ამ ნაწილში აუცილებელი პირობაა. აუცილებელი პირობაა და უწერიათ ეს. უწერიათ დეცენტრალიზაციის სტრატეგიაში, რომ ეს არის მათთვის უმნიშვნელოვანესი პრინციპი, ნომერ პირველი პრინციპი, რომელიც რეალურად არ სრულდება. შემდეგ მეორე პოზიცია არის სუბსიდიარობა. ამაზეც გვაქვს ჩვენ ნასაუბრები, რომ სუბსიდიარობა არის თემა, ეს ჩვენ სხვა სხვა კონსტიტუციაშიც გვიწერია ხაზგასმით, რომ თუ არ დასტურდება, რომ ცენტრალური ხელისუფლება რაიმე პროექტს პირობითად დანერგე მომავალს აკეთებს ეფექტიანად და აქ არის ესე ვთქვათ ხელშესახები შედეგები და ამ პირიქით ხდება, რომ ვთქვათ რაღაცა გვაკლია, რაღაცა კომპონენტი პირდაპირ მინიშნებულია, რომ ეს ყველაფერი უნდა გადავიდეს იმ რგოლთან, რომელიც პირდაპირ კავშირშია, ასე ვთქვათ, მოსახლეობასთანაც, საქმესთანაც, მიწასთანაც და ასე შემდეგ. ამ ნაწილში პირიქით სუბსიდიარობის პრინციპი იმას კი არ იძახის, რომ გააცენტრალიზებულეთ ყველაფერი, რაც წლების განმავლობაში ხდება. არა, სუბსიდიარობის პრინციპი გეუბნებათ, რომ ის, რაც ცენტრალური ხელისუფლების ფუნქციაც არის და გონიათ, რომ ის მისი ფუნქციაა, ესეც კი გარკვეული პირობებით შემდეგ შესაძლებელია, რომ გადაეცეს ადგილობრივ თვითმმართველობას. რა თქმა უნდა, ეს პრინციპი არათუ არ სრულდება, შეიძლება ვთქვათ, რომ პირიქით სრულდება. შემდეგი გამოკვეთილი წერია: ეტაპობრიობა, თანმიმდევრულობა, სინქრონულობა. ხო, ამაზეც ხშირად ვსაუბრობთ, რომ სხვადასხვა ეტაპი აქვს პროცესს, სხვადასხვა ფაზა აქვს, ამას სინქრონი ჭირდება, ამას აუცილებლად ჭირდება თანმიმდევრული პოლიტიკა. ამ ნაწილშიც კიდევ ერთხელ მინდა ასე ვთქვათ დაგარწმუნოთ, რომ ის პოზიცია, რომელსაც ხშირად მე და ჩემი სტუმრები და მეგობრები ვაჟღერებთ, ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად თანამედროვე მიდგომა, რომელიც თვითონ ხელისუფლებასაც ვთქვათ სტრატეგიულ დოკუმენტში აღიარებულია და რომელსაც ვერ ასრულებს. შემდეგი პოზიცია არის ადგილობრივი ხელისუფლების მაქსიმალური ავტონომიურობა. ამ ნაწილში იგულისხმება კანონიდან მიმართებაში, რომ კანონები უნდა იყოს ისეთი, რომ მის ინკლუზიურ, ესე ვთქვათ, ბოდიში უფრო ექსკლუზიურ უფლებას არავინ არ შეეხოს. მისი კომპეტენცია იყოს სწორად განსაზღვრული. შემდეგი პოზიცია არის უფლებამოსილების სისრულე, ესეც გარკვეულწილად კანონმდებლობას ეხება, ესეც ეხება ასე ვთქვათ მათ უფლებებს და ამის დაცვას. შემდეგი პოზიცია არის შესაბამისობა და თანაბარზომიერება ფინანსურ მატერიალური კუთხით. აქაც შეიძლება ვთქვათ, რომ გამოთანაბრების ეგრეთ წოდებული ტრანსფერი არსებობს, თუმცა ეს გამოთანაბრებითი ტრანსფერი არ იძლევა საშუალებას, თქვათ, რომელიმე რაიონისთვის მეტი განვითარების. ეს უფრო ჩამკეტი ტრანსფერია და რაღაც როიტყვიან ქვედა ზღვარზე გამოთანაბრებაა, ვიდრე იმის განვითარებაზე საუბარი არის შესაძლებელი. შემდეგი: მონაწილეობითი დემოკრატია. აი, მონაწილეობითი დემოკრატიაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნუ საერთოდ ვართ გასული ყველანაირი სივრციდან, იმიტომ რომ
Viravin ver gznobs rom ik im tvitmartvelobashi ik matskhorobeli adamiani raime tipis monatsileobas igebs, ara da es gatskhadebuli guak da es ari chventvis prioriteti. Ik sheileba tveobit tven vets gamgebeli an vets isi moadgile ver dakhot. Am natsilshits chven sheguzlia vtkvat rom ara guaks monatsileobiti demokratia, institutsiuri dialogi. Es dialogits arsadarchans, gamchvirvaleoba da sajaroba. Da, nu bolos tradițiulat genderi da tanastoroba este cu aia, se tocă dasavluri stilis guirguinia boloși, romesat smudmivat iseni itховen. Nu am o ținut lupa și ele, ba am sara pe cudi arax, nu cale bicu na ire din monacile obaz de mama ca se bici am proceși. Me imist cum am indaro, nahet șegnebulat am o țere dres me decentralizații strategii, sami zivitadi mizani, dizgașemoți ასე თქვა კონცენტრირდება ეს კანონი, ეს სტრატეგია ბოდიში და ის 12 სამოქმედო პრინციპი, რომელიც გაცხადებული აქვს. ეხლა მე პირდაპირ მიმართავ მართველ გუნდს და ინფრასტრუქტურის სამინისტროს იმ ჯგუფს, რომელსაც ეს ყველაფერი აქვს განსახორციელებელი. ველოდები და ვითხო ანგარიშს 2024 წლის იანვრის ბოლომდე შესაძლებელია ალბათ ესეთი ანგარიში იყოს გაკეთებული წინა წლის თუ წინა წლების ანგარის აი ამ სულ ყველაფერზე რა აქტიური ღონისძიებები, რა მოქმედებები, რა რეფორმატორული ასე ვთქვათ ინიციატივები იყო შემოღებული. Სადვართ ამ ნაწილში ჩვენ, სადვართ და იქ ვართო თვითმართველობა ესეთი სუსტი, ესეთი დაუცველი, ესეთი დაკნინებული, მე არ მახსოვს ბოლო 30 წლის განმავლობაში და ალბათ იქითაც, ხო იქ უკვე საერთოდ საუბარი აღარ არის რაიკომების და იმის დროს სამხელა ძალაუფლება და გავლენა ჰქონდათ. ესეთი სუსტი თვითმართველობა მე არ მახსოვს, ესეთი უფლებო, ესეთი სტრუქტურა, რომელიც ვერ ერევა რაღაც ცენტრალური ხელისუფლების სხვადასხვა მუშაობაში და მოქმედებაში, მაშინ როდესაც მიღებული ფორმაა, რომ ძალოვანი სტრუქტურებიც კი ყავთ, თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში და სხვა ქვეყნებში, რო აღარ თქვათ იმ ეკონომიკურ სოციალურ თემატიკაზე, რომელზეც ასე თქვათ პასუხისგებელი უნდა იყოს თვითმართველობა. თვითმართველობას გონია, რომ რაღაცა გამოყოფილი ბიუჯეტიდან რაღაც 5 პროექტს დაამტკიცებს და ეს არის მთელი მისი ამისთვის ავირჩიეთ. ესე იგი, რომ 4 თუ 5 პროექტი წლის განმავლობაში სადღაც გზადა აგოს თუ სადღაც რაღაცა სკოლაში აკეთოს და ამაზე უფრო მეც კიდე იმავე მუნიციპალიტეტებში მუნიციპალური განვითარების ფონდი თბილისიდან აკეთებს ხალხო, ეს არ არის თვითმართველობა. მე ამას ხას უსვამ, იმიტომ რომ სანამ ეს დამოკიდებულება იქნება ჩვენ აგრარული პოლიტიკას და რეგიონული პოლიტიკას გვექნება უსუსური ადგილებზე, არ იქნება არანაირი ცენტრიდან დაწყებული და ადგილებზე ესე თქვა დამხვედრი რაიმე პოლიტიკა, აი ცენტრიდანული და ცენტრისკენული პოლიტიკას რო ახსენებთ ჩვენ, არანაირი სინერგია ამ პროცესში არ მოხდება და ამ დროს უმნიშვნელოვანესია სინერგია. პირდაპირ აგერ სიტყვებით ამოვწერეთ ხო, თანმიმდევრულობა, სინქრონიზაცია, კომპლექსურობა, სისტემურობა, ეს რა სიტყვების რა ხარუხი ჩაგვიწერეს კანონში და დანარჩენი სხვანაირად უნდა ვიმოქმედოთ? ამიტომ მე პირდაპირ მოუწოდებ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ხელისუფლების სტრუქტურები ეხლა გარკვეულწილად ორმაგ დარტყმას მიიღებენ. ერთი რომ დარწმუნებული ვარ, რომ ბიძინა ივანიშვილი ძალიან სიღრმისეულად დაიწყებს ამ პროცესების კვლევას და წინააღმდეგ შემთხვევაში თქვათ მისი განცხადებები არ იქნება ადეკვატური და ეჭვმეპარება, რომ მან თავისი ესე თქვათ ავტორიტეტი და პრესტიჟი დააყენოს დარტყმის ქვეშ, ეს მოქმედებები დარწმუნებული ვარ იქნება. და მეორე მხრივ, როდესაც ოპოზიცია ვლანძღეთ და ვეძახეთ, რომ არაფრის გამკეთებლები არ ახართ, ხო? ისინიც დაიწყებენ ამ პრინციპით მოქმედებას და იგივე დონორი ორგანიზაციები, რომლებიც აქ მუშაობენ და მიეჩვენენ აი ამ რაღაც არაფრის კეთების და დუნე რეჟიმში მუშაობას, იქაც სხვანაირად დადგება ეს საკითხები. ამიტომ იგივე სამინისტროებს, იგივე იმ სააგენტოებს და უწყებებს, რომლებსაც ანგარიში აქვთ ჩასაბარებელი, რომლებმაც უნდა ახსნან ეს პოზიცია, რომლებმაც უნდა გაარკვიონ საზოგადოება, რატო ეს მდგომარეობა, რატო ვერ ხერხდება რეგიონებში
ვერანაირი ეკონომიკური აქტიურობის ჩატარება რა ჭირდება ამ პროცესებს და ვიღაცას თუ გონია რომ იტყვის რომ გაქვნათ კაცო იქ ხალხს არ უნდა ან არ არიან მომზადებული ეს არ არის არგუმენტი ეს არ არის არგუმენტი ხელისუფლება იმისთვის არის რომ ის ქმნიდეს თავის ასე ვთქვათ ინსტიტუციურ წესრიგს ინსტიტუციურ მასტიმულირებელ პოლიტიკას ის უნდა მოქმედებდეს პრინციპით რომ დღეს აქ წავახალისე ხვალე აქ მოვთხოვე ზეგ იქ დავავალდებული ხვალე ისევ მოვეფერე და ასე შემდეგ მე უნდა მქონდეს მიზანი კონკრეტულად და არაერთხელ მითქვამს რას ნიშნავს ყველაზე ეს თქვა ცივილური რეგიონული პოლიტიკა და მუნიციპალური პოლიტიკა და თუგნებავთ სოფლის პოლიტიკა სხვადასხვა ქვეყნებში ხო ეს არ არის მარტო ევროპის თეზა ან თქვა იაპონელების ან ამერიკელების ეს არის ყველგან შესაძლებლობების მაქსიმალურად გამოყენება ეს არის რესურსული შესაძლებლობები, ეს არის კლიმატური, ნიადაგი, ყველა ტიპის შესაძლებლობების სწორედ გამოყენება და რაც არის ეკონომიკა, გარკვეული სამეურნეო ელემენტებიდან შექმნას ისეთი ტიპის სამოქმედო მოდელი, ისეთ აამუშავოს მექანიზმები, რომ მიიღოს მაქსიმალური შედეგი. და არა უბრალოდ მიმართოს ეს და ინერციით გაუშვას ეს უყველაფერი. ხახო, სოფლის განვითარება ეს გეგმას გენერალურ გეგმას, ასე ვთქვათ, სტრატეგიულ გეგმას და მის გზელვადიან ხედვას უნდა ექვემდებარებოდეს და არა რაღაცა მოთხოვნა მიწოდების რეჟიმს, რომ რაფნა კაცო იქ ესე არ გამოვა, ან ისე არ წავა. ესე არ იგეგმება არაფერი და ყველგან თელ მსოფლიოში კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ სახელმწიფოს როლი აქ არის განსაკუთრებული და ნუ შეყვავს საზოგადოება შეცდომაში, რომ თუმე ეს სახელმწიფოს ვალდებულება არ არის. თუმცა ადამიანი რომ ცუდად ცხოვრობს, ეს მისი ბრალია მხოლოდ და მხოლოდ, ან მისი ცოდნის, ან უსაქმურობის და ასე შემდეგ, ხო? სახელმწიფო შენ იმისთვის ხარ, რომ შეექმნა კიდევ ერთხელ ვიძახი ის თამაშის ინსტიტუციური წესები, რომ მაქსიმალურად კი ასევე ადამიანი პირობითად ასევეს ვერ აამუშავებ, მაგრამ ის რომ 100 ადამიანიდან ისეთი მექანიზმი გვაქვს, რომ ასევეს აზარმაცებ, ასევე გარბის, ასევეს ხელი აქვს ჩაქნეული ეს დაუშვებელია. ეს არ არის ამ პროცესის მართვა. ნახეთ, გუშინ მე მოусმინე, რომ გერმანიაში ფერმერებს აქვთ სერიოზული გამოსვლები და ჩვენ ხშირად გვეუბნებიან ხოლმე, რომ აი ზედმეტი არ უნდა გაუკეთოა. ხალხო, ამათ გაიარეს ყველა საფეხური. ამათ გაიარეს, ესენი არიან უკვე ბოლო საფეხურზე დახვეწილი არ გალაგებული არ ყველაფერი. ჩვენ ეს არ გაგვიულია და ჩვენ არაფერი არ გაგვიულია და ეხლა ვიძახით, რომ აი სუბსიდირებას არ მიეჩვიოთო და გერმანელს ოდნავ მოაკლდა სუბსიდირება დიზელის ნაწილში შეუმცირეს სუბსიდირება და ერთი ამბავია ატეხილი რატო? იმიტომ რომ იმ გერმანიას კაცო გერმანიის გადარჩენაც ის არის რომ სოფლად ის ფერმერები და ის მოსახლეობა შეინარჩუნოს თორე დიდ ქალაქებში რო ჩახვალთ ხო ვეღარ იგზნოთ იქ 9000-ზე მეტი გერმანელი არ დადეს. ამიტომ ჩვენი გადარჩენაც ამ ნაწილში ჩვენი გადარჩენაც მნიშვნელოვან წინად გადის სოფლის განვითარებაზე, ჩვენი რეგიონების განვითარებაზე, იქ ადამიანების დამაგრებაზე, დემოგრაფიის შეცვლაზე, მრავალშვილიანობაზე და ასე შემდეგ. ესე გადარჩა საქართველოს საუკუნეების განმავლობაში, როდესაც ან ჩანაცვლება ხდებოდა, ან აოხრება ხდებოდა ბარათ, მთაში ძლავრობდა ასე თქვათ აი ეს პრინციპები, ეს გენი და მრავალშვილიანობა და შესაძლებლობა და ასე შემდეგ და დღევანდელ სიტუაციაში ჩვენ თუ არ ვიზრუნებთ იმაზე, რომ ჩვენ რეგიონებში ჰქონდეს რეალური განვითარების ასე ვთქვათ რეჟიმი და არა ის, რომ მიუშვათ ეს პროცესი. არასოდეს არაფერი არ გამოვა. აქედან გამომდინარე, მე მინდა დღეს ასეთი მიმართვა განცხადება გავაკეთო, რომ დრო მოვიდა. ესე გაგრძელება ამ პროცესის არ შეიძლება, ამიტომ ყველა პოლიტიკური ჯგუფი, ყველა პოლიტიკური ესე ვთქვათ პარტია, რომელსაც აქვს პრეტენზია მომავალში მოვიდეს ქვეყნის მართლობაში და აკეთოს რეალურად საქმე, უნდა დაინტერესდეს ამ ორი მთავარი მიმართულებით საქართველოში. ეს არის აგრარული განვითარება, სოფლის მეურნეობის განვითარება და ეს არის რეგიონული განვითარება, მუნიციპალური და სოფლის განვითარება, სოფელ თემის განვითარება თუ გნებავთ. როგორ შეიძლება, რომ
სექტემბერში გაგზავნილი წერილები რეგიონული განვითარების 2014-21 წლის სტრატეგიის ანგარიშის, რომელიც 2022 წელს უნდა დადებულიყო. Ну, თქვით რომ აი არა გაქვს დადებული, 2023 წელს ხომ მაინც უნდა დადებულიყო, ხო? Და არც ერთი რეგიონიდან, 9 რეგიონიდან პასუხი არ არის. Რას ნიშნავს ეს, აი რა არის ახლა ეს აქ გვიწერია ჩვენ საჯაროობა, გამჭვირვალეობა, ინსტიტუციური თანამშრომლობა და ასე შემდეგ. Მე ვინმეს კონტროლისთვის კი არ მჭირდება ეს პროცესი. Მე მჭირდება რეალური სურათის დასანახავად, რასაც მე ვხედავ აქედან, რასაც მე ასე თქვა ფლობ თეორიულად თუ პრაქტიკულ ნაწილში და იმ გადმოსახედიდან როგორც მუშაობს უწყებები, როგორც მუშაობს ის ინსტიტუტი ეს რეგიონული ინსტიტუტი იქნება მუნიციპალური თუ ასე შემდეგ, რომ ის როგორ აფასებს, რა მონაცემები აქვს და როგორ ანალიზს აკეთებს. ეს არის მეცნიერებისთვის, თუნდაც პრაქტიკოსებისთვის და პოლიტიკოსებისთვის თემა, რომ ეს პროცესი შეჯერდეს, აქ გავერკვეთ ჩვენ საქმიანობაში და თემატიკაში და თუ თქვენ იქ გამეთიშეთ და ინფორმაცია არ მაწვით, ინფორმაცია არ აქვს და ვერ აკეთებთ ამ ანალიზს, ხო? მაშინ განგაში ზარია შემოსაკვრელი. Და სწორედ ეს არის, ასე ვთქვათ, ჩემი წუხილის და თუნდაც მიმართვის თემაც, რომ აუცილებლად ჩვენ ამ საკითხებს უნდა ჩაუღრმავდეთ. ხო, თუ ჩვენ ამ საკითხებს არ ჩაუღრმავდებით და მე მივმართავ პირველ რიგში იგივე ამ უწყებებს და იგივე მართულ პარტიას, თუ ჩვენ აქ სწორ ანალიზს და შეფასებას არ გავაკეთებთ დღევანდელობაში, ხო? ძალიან ცუდი პოლიტიკური სიტუაცია და დაპირისპირება და ჯანჯღალიც იქნება, იმიტომ რომ თქვენ არ გეგონოთ, რომ მარტო თქვათ ნაცმოძრაობა და ეგრეთ წოდებული დასავლური ოპოზიცია არა. სხვადასხვა ჯგუფები ძალიან სერიოზულად ინტერესდებიან, უკვე კონსერვატული ჯგუფები, ესე თქვათ, უფრო მემარცხენე ჯგუფებიც, აი ამ მდგომარეობით და ამ ნაწილით და იქნება ერთიანი დიდი, ესე თქვათ, შეტევა ამ სულ ყველაფერში და მე აღმოჩნდება, რომ აი რითი ვარ თმაყოფილები ახლა მუშაობს გუნდი გამართულად და სად მუშაობს, აი რომელ ნაწილში მუშაობს, სად გვაქვს ეს ხელშესახები და განსაკუთრებული შედეგი, ჩვენ ხომ უნდა კონდეს ეს შედეგები. Ჩვენ არათუ შედეგი არ აგვაქვს, ჩვენ ინფორმაციაც არ აგვაქვს, ჩვენ ამ პროცესის შეფასებაც არ შეგვიძლია წესიერად და ნორმალურად. ჩვენ ქაღალდზე გვაქვს დაწერილი სტრატეგიები და არა ვართ ამ ნაწილში არც ერთი ნაბიჯით ფაქტიურად წინ წასული. ეს არის ყველაზე მთავარი პრობლემა, მე თუ მკითხავთ დღევანდელი გადმოსახედიდან, იმიტომ რომ დადგა დრო თუნდაც მოკითხვის და განკითხვის, სად ვართ, რას ველოდებოდით და რა მივიღეთ. მივიღეთ დემოგრაფიული პრობლემები, მივიღეთ დაკნინებული სოფლები, მივიღეთ არა განვითარებულ რეჟიმზე მყოფი სოფლის მეურნეობა, რომელიც არც ფიტოსანიტარიული, არც ვეტერინარული კუთხით არ არის კეთილსაიმედო. ქვეყანა მიაქვს ფალსიფიცირებულ ყველს და ფხვნილის და ირანული პასტის, ასე ვთქვათ, დომინაცია ხდება. რეალურად ხორცის წარმოებაში, იგივე მეფრინველეობაში არანაირი კონტროლი არ არის და ნებისმიერი ადამიანი რასაც ვაბობ ახლა ზუსტად ხვდება, რომ ეს ის გემო არ არის და ეს ის ხორცი არ არის. რატო? იმიტომ რომ აქ არ არსებობს კონტროლი და მონიტორინგი. ამ ნაწილშიც სამწუხაროდ, ასე თქვა, სრულიად მიშვებულია პროცესი. აი რა ნაწილში ვართ წინ? ხო შეიძლება რომ მოხდეს გარკვეულწილად საჯარო განხილვები, დავაფიქსიროთ, ასე თქვა, პოზიცია საფითაოდ განვიხილოთ, ვიღაცამ დავპატეჟოთ, თქვა, პირობითად მელიორაციის სამსახური, რომელსაც უწერია რომ წლიდან წლამდე აფართოებს ამას, როგორ აფართოებს, სად აფართოებს, რა ტექნიკური შესაძლებლობებით, რომელ სიახლეზე, რომელ ინოვაციაზე, რა ტერიტორიებზე, როგორია მიწოდების რეჟიმები, როგორია წყლის ხარისხი და ასე შემდეგ. თუ ჩვენ გავყვებით ამ პროცესს, მიხვდებით, რომ წინ კი არა, შეიძლება უკანაცვლოდ წამოსული და არანორმალურად დიდი ფულია დახარჯული, რომელიც ჩვენი და ჩვენი შვილების გადასახდელია. ამიტომ აქ საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ქონდა გარკვეულწილად რაღაცა სესხი და ამ სესხებს ვამატებთ. ჩვენ წინ გველოდება უმძიმესი პერიოდი, იმიტომ რომ ნახეთ ახლა ეკონომისტები მიხვდებიან და ვეცდები რომ უფრო მარტივი ენითაც ავხსნა, რომ თუ ჩვენ უკვე ვემსახურებით სადღაც 3 მილიარდამდე ვალებს, ვიგვა გასასტუმრებელი თქვათ ამ წლიდან,
ხო შესაბამისად ჩვენ იძულებული ვართ რომ გავზარდოთ გადასახადები. Თუ ჩვენ გადასახადებს ვზრდით, ამის ეკონომიკასაც დათმას ვაყენებთ და წარმოებელსაც და მომხმარებელსაც. აგერ მე ახლა მივიღე ინფორმაცია იმ დროს უსმედი რომ კირქვა ხრეში და ეს წიაღის გადასახადი გაორმაგდა, გასამმაგდა. ისე რომ ჩვენ გადასახადებს ვზრდით, ეს ჩვენს მომხიბვლელობას რა თქმა უნდა არავითარ შემთხვევაში არ აძლიერებს. ჩვენ პირიქით გვინდა რომ რაღაცაში ვიყო თავისუფალი, რაღაცაში დავწიოთ გადასახადები. Უკვე ჩვენ ტყვეობაში ვართ ვალების მომსახურეობის და ამ ხელა საბიუჯეტო სექტორის მომსახურეობის, რომელიც დაბლა არ მოდის და შესაბამისად წნეხი აქვს ბიზნესს, რომელიც არ განვითარდება, თუ ჩვენ მას კიდე უფრო მეტ გადასახადებს დაუწესებთ. ასე რომ ძალიან ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი მომენტია გასააზრებელი და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ვართ რაღაცა ძალიან გამოკვეთილად წარმატებულები პირიქით. მე თუ მკითხავთ, ჩვენ ვართ უმძიმეს ეკონომიკურ დემოგრაფიულ მდგომარეობაში და ჩვენ გვჭირდება სასწრაფო შველა და იქნება ეხლა ეს ახალი ესე ვთქვათ მოცემულობა იყოს რაღაცა გარდატეხის შემტანი, რომ ჩვენ დავიწყოთ სწორი ანალიზი ანგარიში და მოქმედებები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.